როდესაც გინდათ, რომ თქვენი უფლებები და ინტერესები კარგად იქნეს დაცული, აუცილებელია, რომ ხელშეკრულება აუცილებლად წერილობითი ფორმით გააფორმოთ. რომ რომელიმე საბანკო დაწესებულებას თუ კონკრეტულ პიროვნებასთან აუცილებლად იწყებთ თუნდაც ფინანსურ საქმიანობას ან სამუშაოს, არ აქვს მნიშვნელობა რა საკითხზე თანხმდებით. რომელსაც მოუყვება ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, აუცილებელი არის, რომ ურთიერთობა აუცილებლად წერილობითი ფორმით ჩამოაყალიბოთ, სადაც დეტალურად იქნება აღწერილი, ვინ არიან მხარეები, რაზე შეთანხმდით, რა არის თქვენი უფლებები და მოვალეობები, რა უფლებები და მოვალეობები გააჩნია მეორე მხარეს და დავის წარმოშობის დროს. აღნიშნული პრობლემა ურთიერთმოლაპარაკების გზით უნდა გადაწყდეს თუ სასამართლოს შემთხვევაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ თქვენი ინტერესები უფრო უკეთესად იქნეს დაცული, თუნდაც სასამართლოს დავის დროს. თუ თქვენ დაინტერესებული ხართ თქვენი უფლებებით, შეგიძლიათ გამოიწეროთ ჩემი გვერდი..